რუსთაველის თეატრის ექსპერიმენტულ დარბაზში საავტორო უფლებათა ასოციაციის საერთო კრება გაიმართა. მონაცემებს ცნობილი კომპოზიტორები, რეჟისორები, მწერლები და მხატვრები დაესახნენ. კრებაზე ასოციაციის საკონსულტაციო ორგანოს ავტორთა და შემსრულებელთა საბჭოს არჩევნები გაიმართა. ასოციაციის წევრებმა 25-ზე მეტი კანდიდატურიდან 10 სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელი აირჩიეს. კრებაზე საზოგადოების თავმჯდომარემ გიგა კობალაძემ 2011 წლის საქმიანობის ანგარიში წარადგინა და სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა. მოვიხილავთ ყველა იმ პრობლემატიკას, რომელიც გადაიჭრა და ასევე იმ პრობლემებს, რაც კიდევ დგას ასოციაციის წინაშე და ზოგადად საავტორო უფლებების დაცვის კუთხით არსებულ რეალობას დღეს საქართველოში. თითქმის ერთი წელია საავტორთა საზოგადოება არსებობს და შეიძლება ითქვას, საკმაოდ სერიოზული წარმატებები აქვს უკვე, რაოდენობა წევრების გაიზარდა. ეს არის არჩევნები ძალიან მნიშვნელოვან ორგანოებში, რომელიც არის ავტორთა საზოგადოების ერთ-ერთი თქმედითი რგოლი და მის მიხედვით, რომ დამსწრეთა რაოდენობა საკმაოდ დიდია, მე დარწმუნებული ვარ, რომ ღირსეული კანდიდატები იქნებიან არჩეული, რაც მომავალში შეუწყობს ყველა სადავო პროცესების გარჩევას, რომელიც დაკავშირებულია საავტორო უფლებების დაცვასთან.